სულიტელი გარემოვაჭრები ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გარემოვაჭრობის დროებით ნებართვას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში არციის გამართვას გამსახურდიეს მოედანზე გეგმავენ და დაშლას 8 სექტემბრამდე არაპირებენ. 8 სექტემბერს ამ მოედანზე ნაციონალური მოძრაობის ყრილობაა დაგეგმილი, სადაც პრეზიდენტსაც ელოდებიან. სულიტელი გარემოვაჭრები პრეზიდენტთან შეხვედრას აპირებენ და მათ მოთხოვნას წერილობით გადასცემენ. გარემოვაჭრობა ზუგდიდში ივნისში აერთიანდა, რასაც გარემოვაჭრების ერთკვირიანი აქცია გუბერნიისა და გამგეობის შენობებთან მოყვა. ვემუდარები ხელისუფლებას ვთხოვთ სკოლის პერიოდი რომ მოგწეს, ორი კვირა რომ დადგეთ, საქონელი რომ ამოუწუროთ, გვაქვს საზაფხულო საქონელი, ვერაფერს ვერ ვყიდით. ყვალ დილიდან დავიწყებთ აქციას, რვაში ჩამოვა პრეზიდენტი, აუხსნით ყველაფერს, წერილობით მივმართავთ. ყველაფერსაც ვეტყვით, აქ როგორ გვექცევიან, რანაირ ცხოვრებაში ვატარებთ დღეებს. ჩვენ შვილებს არ უნდა ან სწავლის ქირის გადახდა, ან სასკოლო ინვენტარი.